გამარჯობა ბავშვებო. Первое лишь мне да гитхат, ро, ყველანი ძალიან კარგები ხართ, ძალიან ლამაზები ხართ და იმედია, რომ კარგ დროს გავატარებთ ერთად, ხო? Карги. Мне вар Никуша Кучава, мне вар Сахиоби, албат Зогма ицы, Зогма ара. Шенци, хо, шемоди твари ერთ-ერთი სერიალიდან ჩემი ფო-ფო-ფო გააკეთე, ხო? Ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნოა. Албат უკვე იცით ყველამ, დღეს ჩვენ შევეცდებით რამოდენიმე თავი წავიკითხოთ. Том Сойери, Марк Твенис, хо. Мне არ დავიწყებ თავიდანვე კითხვას, ხო, რაღაცები აი მონიშნული არის. Თავიდანვე არ დავიწყებ ამის საკითხვას. Мне იმედი მაქვს, რომ ძალიან დაგაინტერესებს თქვენ ეს ამბავი, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო ამბავია, მე საკითხული მაქვს და ძალიან მიყვარდა, არა მარტო Том Мартинის, არა მარტო Том Сойერის თავგადასავალი მაქვს. Том Сойერის ძალიან ახლო მეგობარი იყო Heckleberry Finn, ხო? ფაქტიურად მეორე ტომივით არის Heckleberry-ის თავგადასავალი. Да, схвата шорис, ратомгац мне ис упро момецона, видре Heckleberry, тепор персонаж Heckleberry Finn упро момцонда, видре Том Сойер. Карги, бევრი агар гавагзалот да давицкот китва, хо? Сеги давицкот китвас давицкеп, ай месаме тавидан, хо? Эс монишнули мак, ძალიან карги амбавия. Минда гитхрат. Ту ძალიან дайглебит, шегиле небесмер дрос гавчердет, вилапаракот да мере исев гавагзалот, хо? Შევთანხმდით? Კარგი, შევთანხმდით. Ეს უკვე მესამე თავია. Მე რა თქვა რომ წაიკითხოთ ყველანი, შეგეძლიათ გამოტოვოთ კიდეც ეგ თავი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, კარგად გამახსოვრებათ ყველას, ხო? Კარგი, დაიწყეთ. Ტომი უკანა ოთახის ღია ფანჯარასთან მიმჯდა, დეიდა პოლის წარუდგა. Დეიდა პოლი არის, ვინც არ იცით, გეტყვით შენ ალბათ, იცი ვინ არის დეიდა პოლი? Შენ უთხარი, აბა. Томис Дейда, хо, Дейда, поле, ари Томис Дейда. Кай. Аха, ეს მყუდრო ოთახი ერთდროულად საძინებელიც იყო, სასტუმროც, სასადილოცა და კაბინეტიც. Საფხულის სამო ჰაერსა და მყუდროებას, ყავილთა სურნელსა და ფუტკრების ძილისმომგვრელ ზუზუნს თავისი ზეგავლენა მოეხდინა. Дейда поле тлемда саксовит ხელში. Мис ერთადერთი თანამოსაუბრე კატაც ყვინთავდა მის კალთაში. Дейда სათვალე შუბლზევით ჭაღარათმაზე აეტანა. Да и пикра Том албат უკვე დიდი ხანია სამუშაო მიატოვა და საკვირველია ასე უშიშროდ როგორ მოდის სასჯელის მისაღებად. Ესე იგი, ახლა გეტყვით რა ხდება. Томი იყო დაასჯილი, არ უშვებდნენ გარეთ, იმიტომ რომ Том Сойერი იყო ძალიან ცელკი ბიჭი, ხო? კარგი ბიჭი იყო ძალიან, მაგრამ ცელკი. Და დეიდა პოლიმ დაავალა, რომ შეეღება ღობე. Сахლის ღობე. Ицы, хо, ეს თავი. Ძალიან კარგი, გავიხსენოთ მე და შენ მაშინ. Მაშინ ხო, ну да დაავალა რომ შეიძლება ღობე. დავალოთ არ გახსოვს, ხო, მე როგორც მახსოვს, Том მე ეს ყველაფერი გააკეთებინა სხვას. Გაუცვალა. თუ არ ვწდები ხოჭოაჩუქა, ხო? ხოჭოაჩუქა შენ გააკეთე, ჩვენს მაგურად საქმე და ხოჭოს გაქვს თუ ობობააჩუქა, თუ მკვდარი ვირთხა, თუ რაღაც ესეთია. აჩუქა. რო წაიკითხავთ, მე გა მულტ Томи да Джерри, хочак, чему карго. Эк сква Томия. Ик Томи ката, ак Томи бичия, патара бичуна. Хучучац, да ძალიან симпатиური და ძალიან მომხიბლელი. Хо? Томи да Джерри მეც ვიცი. Карги, გავაგზავნოთ, ხომ? Ану არის აი ამ ღობეზე საუბარი ახლა. ღობე უნდა შეეღება თეთრად. Томи ეკითხება ახლა დეიდას. დეიდა, ახლა შეიძლება სათამაშოდ წავიდე? Როგორ საქმე რამდენი გააკეთე? Сулмзад არის. Том ნუცრუობ ხომიცი ამას ვერ ვიტან. Არცრუობ სულმზად არის. დეიდა პოლი დაეჭდა, წამოდგა და წავიდა შესამოწმებლად. Томის სიტყვები 20%-იდაც რომ გამართლებულიყო, მოხარული იქნებოდა. როდესაც დარწმუნდა მესერი მართლაც თავიდან ბოლომდე გათეთრებული იყო, კირი რამდენჯერმე ქონდა წასმული თანაც სკლად. მიწასაც კი ეტყობოდა თეთრად გავლებული კირის ზოლი, მის გაკვირვება საზღვარი არ ქონდა. არ მეგონა სიმართლე უნდა ითქვას Том, მუშაობა შეგიძლია თუ კი მოინდომებ. აქ მოხუცმა ქება შეარბილა. Ром გადაჭარბებული არ მოსლოდა, მაგრამ ვაი რომ მუშაობის სურვილი იშვიათად გაქვს. Ახლა კი წადი ითამაშე, მხოლოდ შინ დროზე დაბრუნდი, თორემ ხომ იცი. მოხუცი ისე აღტაცებული იყო ტომის საქმიანობით, რომ წაიყვანა საკუჭნაოში, ამოურჩია საუკეთესო ვაშლი და თან ჭკუის დარიგებას მოყვა. თუ რაოდენ ზვირფასია ჯილდო, როცა პატიოსანი და კეთილ სინდისიერი შრომით არის დამსახურებელი. Да санам იგი თავის მჭერმეტყველება საღთოს ჯულიდან ამოკითხული სიტყვებით აგვირგვინებდა, ტომმა მოასწრო ერთი ტკბილი კვერი საწაბნა. Томи ხტუნვა ხტუნვით გავარდა ეზოში. თვალი მოკრა სიც, რომელიც გარეთა კიბით ადიოდა ზედა სართულზე. აი ეს სიდია მისი მეგობარი, სახელი აღარ მახსოვდა. მე მგონი სიდში აღებინა ის ღობე.
სიდი გარეთაკებით ადიოდა ზედა სართულზე. მიწის გოროხები ირგვლივ ბლომად ეყარა და უცებ ისე სიტყვასავით დაუშინა სიც, რომ ირგვლივ მტრის კორიანტელი დააყენა. ვიდრე დეიდაპოლი მოსაშველებლად მოვიდოდა 5-6 ყუმბარა მის მიზანში ამოღებულს, ხოლო ტომი კატასავით გადაცოცდა მესერზე და მიემალა. ეზოს ჭიშკარიც ჰქონდა, მაგრამ როგორც წესი ჩვენს გმირს არ უყვარდა დროის დაკარგვა. ანუ ჭიშკრიდან არასდროს არ გადიოდა, ახტებოდა ხოლმე მესერს, ხო ღობეს. ახლა გულს მოიფინა, რადგანაც სიც ანგარიში გაუსწორა გამცემლობისთვის. დეიდაპოლის შავი ძაფის ამბავი გააგებინა, შავი ძაფი მოპარა ტომმა დეიდაპოლის და ამ სიდმა ჩაუშვა მერე ეს ტომი. ტომი გარეთ გავიდა, შემოვარა სახლს, გაუხვია ტალახიან შესახვევში და დეიდაპოლის ბოსელს გაუსწორდა. აქ მას დაჭერისა და დასჯის შიში აღარ ჰქონდა. გაემართა სოფლის მოედნისაკენ, სადაც წინასწარი შეთანხმებით თავი უნდა მოეყარა საბრძოლოდ ბიჭების ორ სამხედრო გუნდს, უნდა ეჩხუბათ ანუ. ერთ არმიას ტომი მეთაურობდა, ხედარ თავარი თვითონ როდიკი კადრულობდა ხელჩართულ ბრძოლას. ეს უფრო წვრილფეხობას შეეფერებოდა, მაგრამ ბრძოლას კი ხელმძღვანელობდნენ. იდგნენ პატარა სერზე და თავიანთი ადიუტანტების საშუალებით ბრძანებებს იძლეოდნენ. ხანგრძლივი და სასტიკი ბრძოლის შემდეგ ტომის არმიამ გაიმარჯვა. ანუ იჩხუბეს ბიჭებმა რა, ერთი გუნდი იყო და მეორე გუნდი, ხო? ხო, მიხვდით ყველამ, გაიგეთ? თქვენ გაიგეთ გასაგები. ტომმა იმ სახს რომ ჩაუვარა, სადაც მისი მეგობარი ჯეფი ცხოვრობდა ბაღში, თვალი მოკრა უცნობ ცისფერთვალება გოგონას, რომელსაც ოქროსმერი თმა ბეჭებზე ორნაცნავად ეყარა. თეთრი საზაფხულო კაბა ეცვა და არშია შემოვლებული ბიკინი უჩანდა. უი, ეს რაღაც არ მახსოვდა მე. კარგი. დიდების შარავანდედით მოსილმა გმირმა მარცხი განიცადა ტყვიის უსროლელად, ვინმე ემი ლორენსი უმალ ისე წაიშალა მისი მეხსიერებიდან, რომ კვალიც არ დაუტოვები. ანუ ეს გოგო რო დაინახა ბავშვებო, იმდენად მოეწონა, რომ წინას თავის შეყვარებული დაავიწყდა. ამას აქში ხდება ხოლმე ეგეთი რაღაცები, მაგრამ მარტო ამას აქში ალბათ. ანუ ემი ლორენსი დაავიწყდაო. ადრე თუ ოგონა თავდავიწყებით უყვარდა, ახლა დარწმუნდა, რომ ეს მხოლოდ დროებითი გატაცება იყო. რამდენიმე თვის განმავლობაში ცდილობდა მისი გულის მონადირებას, მხოლოდ ერთი კვირა თუ იქნებოდა, რაც ემი სიყვარულში გამოუტყდა, მხოლოდ 7 ხანმოკლე დღე იყო, იგი ყველაზე ამაყიდა მშვენიერი. ახლა ერთი წუთი და ისე ამოიღო გულიდან, გეგონებად უცხო სტუმარის წვევია ცოტა ხნი და ისევ წასულაო. ტომი ჩუმად ტკებოდა ამ ახალი ანგელოზის წკერით, სანამ დაინახა, რომ ანგელოზმაც შეამჩნია. ახლა კი თავი მოიკატუნა, ვითომ არც კი ხედავდა იმ გოგონას და დაიწყო სულელური ჯამბაზობა, როგორც შვევიათ ხოლმე ბიჭებს, როცა უნდათ თავი მოაწონონ. ასე გავიდა ცოტაოდენი დრო, უცებ თავბრუდამხვევი ვარჯიშით ქართულს მოეჩვინა, რომ გოგონამ ზურგი შეაქცია, სახლისაკენ წავიდა. ტომი მოწყენილი მიუახლოვდა მესერს, იმედი ჰქონდა გოგონა ბაღში ცოტახანს შეიცდიდა, ის მართლაც შეჩერდა კიბის საფეხურზე, შემდეგ კი კარს მიაშურა. ტომმა ღრმა დამოიახვრა, როცა გოგონამ ზღურბლზე შედგა ფეხი, მაგრამ უცებ სახე გაუფრთხინდა. ვიდრე კარს მიაფარებოდა, გოგონამ უკან მოიხედა და იასამფერა. უკაცრავად იასამფერა არ ვიცი რა არის. ვინ იცის რა არის იასამფერა? ყვავილი? არ ვიცი. არ ვიცი რა არის იასამფერა, უკაცრავად ბავშვო. არა, იასამფერა გადმოუგდო ამ გოგონამ ტომს, გადმოუგდო ეს იასამფერა და კარგით, მოდი დავამთავროთ ეს თავი და მე გავარკვიოთ უფროსებს, ვკითხოთ რა არის იასამფერა, მე ძალიან მაინტერესებს. ანუ ნახოთ Google-ში. გაი. ბიჭი გაექანა, გაჩერდა ორიოდა ნაბიჯის დაშორებით, თვალი მოიჩერდილა და ქუჩას მიაჩერდა, თითქოს შორს რაღაც საინტერესო სანახავი გამოჩდაო. შემდეგ დასწრდა ჩალას, თავი უკან გადასწია და ცდილობდა ცხვირზე დაემაგრებინა. ამისთანავე ოინებით თანდათან მიუახლოვდა სასურველ ყვავილს. აი ყვავილი ყოფილა, ხედავთ? დაადო შიშველი ფეხი, მოხერხებულად ამოვიდო თითებშუა და ცალ ფეხზე ხტუნვა-ხტუნვით გაუხვია კუთხეში თავისი საუნჯით. მხოლოდ წუთით მიიმალა, ვიდრე ყვავილს უბეში ჩაიგდებდა გულთან ახლოს, ანუ უკეთ კუჩთან, რადგან ტომი ანატომიის ცოდნაზე უკაცრავად ბრძანდებოდა. მერე ისე უკან დაბრუნდა და საღამომდე მესერს არ მოშორებია, ხან რას აკეთებდა, ხან რას, მაგრამ გოგონა აღარ გამოჩენილა. ტომი თავს ინუგეშებდა, გოგონა ალბათ საიდანაც უთვალთვალებს ჩემს გულმოდგინებასო. ბოლოს უხალისოდ გაეშურა შინისკენ, თავში 1000 საოცნებო ფიქრი უტრიალებდა. ტომი ვახშმობისას ისე იყო აგზნებული, რომ დეიდას უკვირდა რა დაემართა ამ ბავშვო. დეიდამ სასტიკად დატუკსა სიდის ცემისთვის, მაგრამ მას აინუნშიც არ ჩაუგდია. ტომი ეცადა დეიდისთვის ცხვირწინა ეცოცებინა შაქარი, რაზედაც ხელები აუწვეს, მაგრამ მაინც არ წყენია. მხოლოდ ეს თქვა: დეიდა სიც, რატომ არ ცემთ შაქრის ქურდობისთვის? სიდი არასოდეს თავს არ მაბეზრებს, შენ კი რომ არ გიშლიდი, შაქარს მთლად გააჩანაგებდი. დეიდა სამზარეულოში გავიდა, სიდი გახარებული იყო, რომ დაუსჯელი დარჩა და იმ წამსვე საშაქრეს წაატანა ხელი, თითქოს ტომის გაღიზიანება უნდოდაო. ეს კი მეტის მეტი იყო, მაგრამ საშაქრე ხელიდან გაუცურდა, დაეცა ძირს და დაიმსხვრა.
Томи сихарул сазвари арконда, маграм хмасари хевда. Гадац кита гачумебули ко видро дейда ар китхавда вингатехал. Хай машин ки ит хода симартлес. Небиерс мохтебуда да амас разжобда. Исе узазгот ико гахаребули ром тау зливсикавебда. Роца дейда шемовида шечерда намсхроептан да сатвалес земудан мрицханет гадмохеда. Ахла икнеба сейри гайпикра тома, маграм эрти цамида титон гаишхларта иятакзе. Гаптребулма мохусма клау моугера гониари хали. Тасартмалат роца тома тирили цайлапарака. Моицадет ме разем цем цидмагатеха сашакре мехомара. Дейдас пиркатаеца. Пиркатаеца дзаан магари. Пиркатаеца ну елдаеца валбата гигулискмес. Дейдас пиркатаеца. Клави хайрши гаушешта. Томи монаниеба селода, маграм роца метхолеби сунари даобрунда. Мохуцма ткуа. Сулертияв пикроп арт шен мокута уданаша улот. Албат чем як аркопниз дрос, шенц даашавебди рамесо. Мохуц майц кеджида дауцко синдисма. Унда даткабили да саалерсо ситуа еткуа, маграм ипикра амас исе гаигебен титкос чеми данаша ули вагияре. Эски дисциплинас арчех перисо. Хасаром хма агара моугия да гул дамзимебулма ганагзо тависи сакме. Тома ицода дейда гулши наномда да мзадико пехебиц да екосна мистуис. Хамит иги пиркуша ткебебуда, амас арапра чагдебс, арцки шеемчнеус. Согзор гзнобда толцремлиани дейда алерсианат гадмохедав да маграм арце сундо да шеемчния. Цармоидгина витом сиктилис пирзия. Дейдас тави да ухрия да томст хос пати ебас. Томи гада брундеба кедлискен та ухмот кудеба. Летав рамоува машин дейдас. Ахла цармоидгина витом динари да намуа триез. Бутари да амуа свенес. Хучуча тма свели акс хелеби мозду небия. Кули агару цемс. Рогор дайконеба дейда мис цхедар стремлеби хапахупи цамоува. Холо багани хмерчева дребиан даобрунос мас. Тависи бичуна да арасодес. Арасодес агарацкен неб сумизезут. Как мы тлевули дагак энули Томи ки вегараперс игрзноб. Сацкали патарат анжули бичи сцуалеба дасрулдеба. Томас Гулисия учукда ром гулсаклави суратебис цармадгенит ром богмам кинагам даахчо. Твалши цремли ауцимцина да дахам хамебис дроз цвет цветат чаму угорда. Тавис тави титон шеецода мене, ра эс холапирдо цармоидгина тавис тави шеецода титон. Тавис убедуребит исет кбебода ром райме мицьер сихалуста дам хиарулебазе пикриц ки арундода. Хамитом родесац миси бидзашвили мэри сихалулет гацискровнебули отахши хтунва хтунви да симгерит чевида, хакао да сопалши гатаребули грдзелли куирис чемдек шин даобрундио. Томи адга да моцгенили гави да меоре кариден. Ис хвелас гаурбода да эдзеб да исет михуребул да моцгенил адгилс, рогорец миси гули иго. Мале тиума мизи да чамоч да мис кидезе дам динарес пиркуш сиурцез гахеда. Эрти пикрига да уплебода, дамхчуалико умал, уцвалебад. Исе ром ар дамморчилебода бунебис мзиме канунс. Мере квавили муагонда, амо иго джибидан, укве дамчкнари да гакелили. Дахлобит атис нахебарза туат садзе, укатриели кучет им сахлискен гаймарта, садас миси сатакванебели уцноби гогонат сховробда. Се квавилзе гахсенда из гогон. Цутит шечерда да хури миугдо. Иргли мкудроеба супевда. Меоре сартулзе панджрис пардас, сантлис бундовани синатле ецемода. Икнеб сторет икари суцноби ламази гого. Хобезе гадацоста бучкепши птхилат гайкулия гзаде гачарда панджрис дирас. Титхан сицкиребода земо тахелуебули. Шемдеки зургзе дацва панджрис квеш, гулзе хелеби да икрипа да тависи гасацодавебули дамчкнари хвавили баграт миихута. Ай асе мокудеба гиацис квеш циу, Миу сапарц ути сопелши. Аравин гауцтвис мегобрул хелц, лата момакудавс чири соплис цветеби шиашрос шублзе. Арависи алерсиани сахи арда ихреба, мискен сибралулит, роца сиктелис цути даудгеба. Хай асец дайнахав сиги, роца гатендеба мхиарули дила да панчдан гадмо ихедавс. Маграм, ну туэрт цремлц маинц ар даапкрус, мис сабрало усуло гуамс. Утум из гул сусти охрама инца арах мохтеба, им из гамром асе удро да игуп ахал газда сицоцкле. Асе ухешат гакелили, асе наадравят моцелили сиктилис мир. Панджара гайгум сахури кализм, киван ахмам шебгала гамис пхудроева дадат цхали ниагварвит гадбоишва, митсазе гарткули цамебулис нештс. Ану габразда из вигац калила гада асха томс панджирден цхали. Чуэни гмири кинагам гайгуда да прутун прутунит пегзец амойчра. Хайрши тхуя савит рагацам гайзузуна зедац хмадабали гинеба мохва да панджара намсхроебат гикца. Момцрот анис злив шесамчневи арсеба хобезе гадазру да сибнелеши миимала. Панджарац гаутеха, хо? Цотахнис шемдег роца гахтили Томи конис сантлис шугзи атвалиера тавис гацуцул танисамос, сиц гаегвиза, маграм ту акамомде райме ганзрахва конда томистуис сакведури етква ძველი амбебис гамо, ахла гадаипикра. Исетим рисхане гамохадуа игрзно. Ром гадаипикра. Томи дацва лоцвит тави ар шеуцухებია, сидма даимахсора эс даудевроба. Хай эс иқо эсети месаме тави. Асе хом хшират хтеба, рац упро гаумортлебели да сулелурия, ромелиме шеморченили адати, мит упро зделия миси агмопкура. Хамис шемодак вдели лоцвас шеудга, метат карги лоцва иқо дит суловани гулухви.
დაისმა კაბების შრიალი ლოცვის დროს ფეხზე მდგარი მრევლი ისევ მერხებზე ჩამოჯდა. უცებ მას მოაგონდა როგორი საუნჯეედო ჯიბეში და საჩქაროდ ამოიღო. ეს იყო დიდი შავი ხოჭო, ღონიერი ყმებით, ხოჭო მკბენარა, როგორც მას უწოდებდა ტონი. ყოველ სამშაბათ საღამოს 8-ზე. Схапреби, ყველასთვის.